თუ ღმერთი არ აშენებს სახლს, ტყუილად ირჯებიან მუშაკნი. თუ ღმერთი არ იცავს ქალაქს, ამაოდ ფხიზლობს გუშაგი. შეფეთქილ საფლავებს გავხართ, რომლებიც გარედან მშვენიერნი ჩანან, ხოლო შიგნით სავსენი არიან მკვდრების ცვლებითა და ყოველგვარი უწმინდურებით. ყველაფერს სხვების დასანახავად აკეთებთ, მოსაჩვენებლად დიდხანს ლოცულობთ, ბაგით მცემთ თაყვანს. თქვენი გული კი შორს არის ჩემგან. გიყვართ მოედნებზე მისალმებანი, ადამიანები რომ გიწოდებენ რაბი, მოძღვარო. ცათა სასუფეველს კეტავთ ადამიანთა წინაშე, რადგან არც თქვენ შედიხართ და არც შემავალთ უშვებთ. მკვდრები ხართ და მკვდართა დამმარხავნი, ბრმები ხართ და ბრმათა წინამძღოლნი. მართალთა და თქვენთან გამოგზავნილთა მკვლელებო. აჰა, გრჩებათ თქვენი სახლი ოხრად. შენ კი, ჩემო ხალხო, გამოდი მისგან, გაიქეცი ბაბილონიდან. გაიქეცი. პროექტის სპონსორია საქართველოს ტელეკომი.